საბოლოოდ პრაღის სასამართლომ ერთწლიანი პირობითი საჯელი მიუსაჯა ქვეყნის ყოფილი პრემიერის კანცელარიის უფროს იანა ნაგიოვას. ამის შესახებ ადგილობრივი პრესა იუწყება. 2019 წლის ივნისში ნაგიოვამ ქვეყნის მთავრობის გადაყენების პროცედურა მოახდინა. პოლიტიკური სკანდალი მას შემდეგ აგორდა, რაც ქალბატონი კორუფციასა და პრემიერის მეუღლის მიმართ არალეგალურ თვალთვალში დაადანაშაულეს, რა დროსაც კანცელარიის უფროსი ჩეხეთის სპეცსამსახურების რესურსი იყენებდა. მედიაში აღნიშნავენ, რომ ეს ნაბიჯი ნაგიოვამ იმისთვის გადადგა, რომ მთავრობის მეთაური განქორწინებულიყო, როგორც გამოძიებამ დაადგინა პრემიერსა და მისი კანცელარიის უფროს შორის არამხოლოდ საქმიანი ურთიერთობა იყო. შედეგად 11 ივნისს პრემიერმა და მისმა მეუღლემ 25-წლიანი ქორწინების შემდეგ გაყრის შესახებ განცხადება გააკეთეს. იანა ნაგიოვას ადვოკატები სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან და მის გასაჩივრებას გეგმავენ.